წარმოგიდგენთ ინფორმაციას ამომრჩეველთა აქტივობის შესახებ 10 საათის მდგომარეობით. ამ დროისათვის 50-ვე მაჟორიტარულ საარჩევნო ოლქში არჩევნებში მონაწილეობა მიიღო 115,302 ამომრჩეველმა, რაც საერთო რაოდენობის 4.75%-ია. ოლქების მიხედვით ყველაზე მეტი ამომრჩეველი დაფიქსირდა ნომერ 37 მაჟორიტარული საარჩევნო ოლქის ცხეთის საოლქო საარჩევნო კომისიის სამოქმედო ტერიტორიაზე, სადაც გამოცხადდა ამომრჩეველთა 9%. გარდა ამისა, ნომერ 44 მაჟორიტარულ საარჩევნო ოლქში ამომრჩეველთა რაოდენობის მიხედვით 6.5% დაფიქსირდა. ეს არის ახალციხე ადიგენი საოლქო საარჩევნო კომისიების სამოქმედო ტერიტორია. გარდა ამისა, ასევე ბაღდათისა და ხარაგაულის საოლქო საარჩევნო კომისიების სამოქმედო ტერიტორიაზე, რაც არის ნომერ 51 მაჟორიტარული საარჩევნო ოლქი, იქ დაფიქსირდა 6.7% ამომრჩეველთა აქტივობის და ასევე მაღალი მაჩვენებელი არის დაფიქსირებული ლანჩხუთისა და ჩოხატაურის საოლქო საარჩევნო კომისიების სამოქმედო ტერიტორიაზე, ნომერ 3 მაჟორიტარულ ოლქში, სადაც ამომრჩეველთა რაოდენობა მისული ამომრჩევლების 6.6%-ია და ასევე სენაკის საოლქო საარჩევნო კომისიის სამოქმედო ტერიტორია, სადაც მისული ამომრჩევლების რაოდენობა ამ ეტაპზე არის 6.3%. ასევე შემიძლია გითხრათ, ყველაზე ნაკლები ამომრჩეველთა რაოდენობა სადაც დაფიქსირდა, მაგალითისათვის ეს არის მთაწმინდის, ვაკისა და გორის საოლქო საარჩევნო კომისიების სამოქმედო ტერიტორიები, სადაც მისული ამომრჩევლების პროცენტულმა რაოდენობამ შეადგინა 3%. ასევე მინდა გაგაცნოთ ინფორმაცია ზოგადად ხმის მიცემის პროცესის მიმდინარეობის შესახებ. ამ ეტაპზე ხმის მიცემის პროცესი მიმდინარეობს ყველა საარჩევნო უბანზე 7 გარემოში. თითოეულ მოქალაქეს აქვს შესაძლებლობა მიიღოს არჩევნებში მონაწილეობა და გამოხატოს საკუთარი კონსტიტუციური ნება. შეგახსენებთ, რომ დღეს მთელი დღის განმავლობაში დილის 7 საათიდან ღამის 12 საათამდე მუშაობს ცენტრალური საარჩევნო კომისიის საინფორმაციო სატელეფონო ცენტრი, რომლის ტელეფონის ნომერიც არის 2-51-00-51. ასევე მუშაობს ონლაინ ჩატი და ონლაინ ოპერატორი. ნებისმიერ მოქალაქეს და არჩევნებით დაინტერესებულ პირს შეუძლია მოგმართოს და მიიღოს არჩევნებთან დაკავშირებული ნებისმიერი სახის ინფორმაცია. ასევე მინდა გავაკეთო კომენტარი არსებული პროცედურული ხარვეზების შესახებ. დამკვირვებლების მხრიდან უფლებამოსილების გადამეტების კიდევ ერთი ფაქტი დაფიქსირდა. კერძოდ, მთაწმინდის ნომერ 20 საარჩევნო უბანზე საუბრო საარჩევნო კომისიამ დაატოვებინა საარჩევნო უბანის დამკვირვებელს ორგანიზაციიდან მომავლის არჩევანი, ვინაიდან ის კომისიის საქმიანობაში ერეოდა, კონკრეტულად კი დიმნის ფუნქციებში ერეოდა და შესაბამისად ამის გამო საოლქო საარჩევნო კომისიამ აღნიშნულ პიროვნებას დაატოვებინა საარჩევნო უბანი. გორის მაჟორიტარული საარჩევნო ოლქის ნომერ 59 საარჩევნო უბანზე ამომრჩეველს ჰქონდა რეგისტრატორის მაგიდასთან ხმის მიცემის განხორციელების მცდელობა, მას სურდა კაბინის გარეთ დაფიქსირებინა საკუთარი არჩევანი, თუმცა აღნიშნული შესაძლებლობა მას კომისიის თავმჯდომარემ არ მისცა, მიუთითა მას შესულიყო კაბინეში და იქ გამოეხატა საკუთარი ნება. პრობლემა არის აღმოფხვრილი და ამ ფაქტთან დაკავშირებით საჩივარი არ დაწერილა. ასევე ზუგდიდის მაჟორიტარული საარჩევნო ოლქის ნომერ 57 უბანზე კომისიის ყოფილი წევრი პარტიიდან უსუფაშვილი რესპუბლიკელები მივიდა საარჩევნო უბანზე საქმიანობის განსახორციელებლად და მიიღო მონაწილეობა წილისყრაში. თუმცა მოგვიანებით დადგინდა, რომ აღნიშნულ პიროვნებას უფლებამოსილება ჰქონდა შეწყვეტილი, ანუ ის არ არის საუბრო საარჩევნო კომისიის წევრი, შესაბამისად აღნიშნულმა პიროვნებამ დატოვა საარჩევნო უბანი. ქუთაისის მაჟორიტარული ოლქის ერთ-ერთ საარჩევნო უბანზე აღმოჩნდა ის რეგისტრატორის ზედმეტი ბეჭედი. ამის გამო კომისიის წევრებმა ზედმეტი ბეჭედი დალუქეს და საღამო საოლქო საარჩევნო კომისია სხვა დოკუმენტაციასთან ერთად გადაეცემას შესაბამისად აღნიშნული ბეჭედი. ზუგდიდის ნომერ 9 საარჩევნო უბანზე დაიწერა საჩივარი. უბნის ორმა წევრმა, ერთმა რესპუბლიკური პარტიიდან, ხოლო მეორე წევრმა ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან უარი გადაცხადეს წილისყრით ფუნქციათა გადანაწილებაზე მონაწილეობის მიღებაზე, შესაბამისად ამასთან დაკავშირებით დაიწერა საჩივარი. ასევე გაგაცნობთ ინფორმაციას ისნის
56-ზე და 56 წლის არჩევნო უბნებზე დაფიქსირებული შემთხვევების შესახებ აგნიშნულ უბნებზე პიროვნება ცდილობდა შესულიყო ყალბი სააკრედიტაციო მოწმობის. ეს ნიშნავს იმას, რომ მათ ჰქონდა გაყალბებული სააკრედიტაციო მოწმობა. ჩვენ გადავამოწმეთ აგნიშნული ინფორმაცია ორივე შემთხვევაში. აგნიშნული პიროვნებები სარგებლობდნენ სხვა სააკრედიტაციო მოწმობებით, ანუ ყალბი მოწმობებით. შესაბამისად, პიროვნებები არ იყვნენ შეშვებული საარჩევნო უბანზე და მეორე შემთხვევაში ის გამოუშვეს საარჩევნო უბნიდან, როდესაც ცდილობდა საარჩევნო უბანზე შესვლა. ამ ეტაპზე მიმდინარეობს გამოძიება დოკუმენტაციის გაყალბებასთან დაკავშირებით.